COVID-19 გამოწვეული კრიზისის შედეგად დაზარალებული მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად ევროკავშირმა უკვე მიიღო გარკვეული ზომები. Მათ შორის მაგალითად ბიუჯეტით გათვალისწინებულია სხვადასხვა ინსტრუმენტი, რომელიც მოხმარდება კომპანიების მხარდაჭერას, ანუ მათ ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება დღეს. Პროცესში ჩართულია როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორი და მსხვილი ბიზნესი, რომელსაც აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თანხები გამოყოს და სხვას დაეხმაროს. Უახლოეს დღეებში კი მილიარდი ევროს გადამისამართება მოხდება ევროკავშირის ბიუჯეტიდან ევროპის საინვესტიციო ფონდში, როგორც გარანტია ბანკების სტიმულირებისთვის, რომ დაეხმარონ მცირე და საშუალო ბიზნეს სექტორს, რომელსაც პანდემიამ ყველაზე მეტად დაარტყა. ეს კი ნიშნავს იმას, რომ 100.000 ბიზნესი დაახლოებით 8 მილიარდი ევროს დაფინანსებაზე მიიღებს სუდომას. Მათ ასევე შეუჩერდათ დროებით სასესხო ვალდებულება ამრიგად, ბანკებსა და სხვა შუამავლებს ეკისრებათ ყველაზე დიდი რისკი, რომელიც დაკავშირებულია ევროკავშირის ბიუჯეტის გარანტიით უზრუნველყოფილ სესხებთან. Გარდა ამისა, ევროპული საინვესტიციო ბანკი შეიძლება საკუთარი ანგარიშიდან 10 მილიარდი ევროს დამატებით ინვესტიციის მოზიდვას მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად. ევროკომისია აქვე განიხილავს კორონავირუსის კრიზისთან დაკავშირებულ ყველა ხარჯს, რომელიც გათვალისწინებულია პოლიტიკის წესების შესაბამისად, რაც წევრ სახელმწიფოებს საშუალებას მისცემს გამოიყენონ სახსრები კრიზისთან დაკავშირებული საქმიანობის დასაფინანსებლად. ეს გადაწყვეტილება ქვეყნებს უფრო მეტი მოქნილობის შესაძლებლობას აძლევს ფინანსური რესურსების გადანაწილების თვალსაზრისით. Მიღებული ზომები კი მიზნად ისევ და ისევ მცირე და საშუალო ბიზნესის დახმარებასა და იმ კრიზისის შემსუბუქებას ისახავს, რომელიც პანდემიის შედეგად მიადგა ბიზნესს. Მიზნებს შორის არის ასევე ინვესტიციების გაძლიერებაც ქვეყნებში. Გარდა ამისა, ევროკავშირი კორონავირუსთან საბრძოლველად აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს 150 მილიონ ევროს გამოუყოფს. გავრცელებული ინფორმაციით, ევროკომისიის მიერ გამოყოფილი თანხა გადაეცემა სომხეთს, აზერბაიჯანს, ბელორუსს, საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინას. თანხის ნაწილი კი მიმართული იქნება ადგილობრივი, მცირე და საშუალო ბიზნესის გაძლიერებაზე.